ჯერჯერობით თუ გადავხედავთ ვებ გვერდს, გვაქვს სათაურები, გვაქვს პარაგრაფი, რომელიც აღწერს კურდღლებს და გვაქვს რამდენიმე პარაგრაფი კიდევ, სადაც სიმღერის ტექსტი შედის, ხო, სიმღერის კუპლეტები თუ რაც არის. და ახლა ვთქვათ, მე მომინდა რომ აღწერო ყველა პარაგრაფი, ისე როგორც აღწერე აი ეს ერთი პარაგრაფი ID რომ გამოვიყენე წინა ვიდეოში. ანუ მინდა რომ გავაკვითლო, ხო? როგორ შეიძლება გავაკეთო ეგ? როგორ შეიძლება დანარჩენი პარაგრაფებით, აი სიმღერის ტექსტიანი პარაგრაფები ოღონდ გავაკვითლო ისევ როგორც აი ერთი ცალი გავაკეთე. Ну, ერთი ვარიანტი არის, რაც აქამდე გავაკეთეთ, საწყისი P selector-ი გამოვიყენეთ და ეს style rule დაგვეხმარო, რომ ყველა პარაგრაფი რაღაცა ერთი თვისების მქონე გაგვეხადა, ხო? მაგრამ ეგ აღარ გამოგვადგება, იმიტომ რომ მაშინ ყველა პარაგრაფს გადააქცევს იმ რაღაც ყვითელი background-ის მქონეთ და მე მინდა რომ მარტო სიმღერის ტექსტიანები გახდეს ეგეთი. მაშინ მეორე ვარიანტი არის რომ ID ავიღო და ყველა ტექსტს სათითაოდ ჩამოუვარო და ჩამოუწერო ID. თან სხვადასხვა ID უნდა მოიფიქრო, იმიტომ რომ ერთი და იგივე არ შეიძლება გამოვიყენო ორზე, ხო? წინა ვიდეოში გავარჩიეთ რომ უნიკალური უნდა იყოს თითოეულის ID და მაშინ უნდა ჩამოუწერო სათითაოდ სახელები დავარქვა, მე თუ დავამატე სტროფი უნდა გავიხსენო რომ უი მანდე HTML-ში უნდა ჩავამატო ახალი ID და მე ზემოთ CSS-ში უნდა დავამატო და თუ 100-მდე ავედი ვთქვათ ამ სტროფებში გადავიღლები მოკლედ. ამისთვის არსებობს უფრო სპეციფიური რაღაც, რასაც ეწოდება კლასი. და კლასი პრაქტიკულად არის რაღაცა რაც გვეხმარება რომ ელემენტი დავამატო ჯგუფში, თან რამდენი ელემენტის მინდა იმდენი. ანუ შემიძლია ID-ს მსგავსად შევქმნა კლასი, ანუ დავამატო, ანუ მოდი ჯერ აი ამ ID-ს წავშლი ამ პარაგრაფში და ახლა ამ პარაგრაფში დავამატებ კლასის ატრიბუტს, ID ატრიბუტის ნაცვლად დავამატებ კლასის ატრიბუტს, შემდეგ უდრის ბრალები და ანალოგიურად დავარქმევ რაღაც სახელს. და თქვათ ამ კლასის სახელი ისევ კარგად რომ აღწერდეს იყოს song lyrics, ანუ უბრალოდ სიმღერის ტექსტი. ეხლა ეს რადგან არის კლასი, შემიძლია იგივე კლასი გამოვიყენო დანარჩენი პარაგრაფებისთვისაც. აღარ მომიწევს უნიკალურ ვერსიებზე ვიფიქრო, უბრალოდ ამ კლასს ეკუთვნის ეს ელემენტიც, ამ კლასს ეკუთვნის ეს ელემენტიც. გავიმეორებ ყოველ ჯერზე. და ყველა ელემენტს, რომელსაც ექნება ატრიბუტი და ეს კლასი, კიდე და ამ კლასის ატრიბუტში ექნება ეს song lyrics-ი, ყველა ელემენტი შემეძლება რომ ამ ერთი კლასით დავახასიათო. ეხლა ID წავშალე, ერთი ცალი პარაგრაფის დამახასიათებელი ID რომ იყო წავშალე და მსგავსად შევქმნათ ახლა კლასისთვის style rule. ოღონდ ვიწყებთ წერტილით, არ ვიწყებთ hash-ით, შემდეგ წერტ სახელს კლასის, ამ შემთხვევაში song lyrics და მე უკვე ჩაულობრივად curly braces, ანუ ფიგურული ფრჩხილები და მე ისევ background color yellow, რადგან მინდა რომ ყვითელი ფონი ჰქონდეს. ახლა აქაც შეგვიძლია რაღაცები მოვსინჯოთ, რა იმუშავებს და რა არა. მაგალითად, თუ DDS-ით დავწერე song lyrics, არ მუშაობს, იმიტომ რომ პატარა ესით დავარქვი ქვემოთ სახელი და ამიტომ უნდა შეესაბამებოდეს. Case sensitive არის ესეც, ანუ მნიშვნელობა აქვს იმას, დიდი იქნება თუ პატარა ასო. რა მოხდება თუ დავწერე hash symbol, ან hashtag symbol? ისევ არ იმუშავებს, იმიტომ რომ ეს არის ID-სთვის. კომპიუტერი ფიქრებს, რომ ID უნდა მოძებნოს და ვერიფაის ID-ს სახელად song lyrics. იმიტომ რომ ჩვენ კლასი შევქმნით სახელად song lyrics, ასე რომ წერტილით უნდა დავიწყოთ ყოველთვის. Where space გამოვიყენებთ თურმე, იმიტომ რომ ისევ და ისევ როგორც ID-ებში, აქაც საჭირო არის რომ space-ის ნაცვლად მქონდეს ან ტირე, ან ქვედა ხაზი. და მე ვისწავლით რომ CSS-ის სამყაროში space-ი კიდევ სხვა რაღაცას ნიშნავს. ესე იგი, კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ, ახლა თუ მინდა რომ დავამატო კლასი, უბრალოდ უნდა მოვიფიქრო კლასის სახელი, რომელიც, ну, კარგად აღწერს იმას, რაც მინდა, დავამატო HTML-ში, tag-ში, ატრიბუტად და შემდეგ style rules რო შევქმნი ზემოთ CSS-ში. მანდ უკვე გამოვიყენებ კლასი.